დოინჯი წავიდა. არგია შოთა. მიაწექი. თავი აწეზებით. თავი ზევით. აკაო. დიდი შოპო. არგია. ეს რა რომელი წელებით? იოსი პარა რა უყავი დააწექი ფეხებს. იქ არის. გადაწიე, გადაწიე, გადაწიე. ეი, შპაგატები, შპაგატები, შპაგატები. ჩვენ გავწელებთ. მიდი, მიდი, მიდი. მიდი გიო. მეჩი ჩემ გვერდთან. დააწექი ფეხებს. დროზე, ბიჭო, დროზე. ვიღებ დიმარ. ბა ის კადრი არა მეტი და ასოროთ მუშა, მიდი, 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 ემუშავე.